ძველი რატუშა ამსტერდამში. ეს პიტერ იანს სანრედამის ნამუშევარია, რომელიც მხატვარმა 1657 წელს შექმნა. შეგახსენებთ, რომ რატუშა ეს არის ქალაქის თვითმმართველობის შენობა. 1651 წელს პიტერ იანს სანრედამი ამსტერდამს ეწვია. დამის მოედანზე ძველი რატუშის დასახატად მას სულ 6 დღე დასჭირდა. ცნობილია, რომ 1640-იანი წლების დასაწყისში 4 შენობისგან შემდგარი ძველი კომპლექსის ახლით ჩანაცვლება დაიგეგმა. მოგვიანებით ძველი რატუშა დაანგრიეს და მის ნაცვლად ახალი ააგეს. იმ დროს, როდესაც სანრედამმა ძველი რატუშის დახატვა განიზრახა ხელმეორედ, ანუ 1657 წელს, ის უკვე შეცვლილი იყო ახლით. ზემოთქმულიდან გამომდინარე, სანრედამმა ძველი რატუშის დასახატად თავისივე ძველი ნამუშევარი გამოიყენა. 1658 წელს ამსტერდამის იმჟამინდელმა ბურგომისტრმა ეს ნამუშევარი 300 გულდენად შეიძინა და ახალ რატუშაში მის კაბინეტში დაკიდა. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ბურგომისტრს ზოგიერთ ქვეყანაში მმართველობის ადგილობრივ ორგანოებში უმაღლესი თანამდებობის პირს, ცენტრალური მთავრობის წარმომადგენელს უწოდებენ. ნამუშევარი ამსტერდამში რეიქსმუზეუმშია დაცული.